კიდევ კაი გამარჯობა, მეგობრებო. გუბაზი დღეს ინგა ბრიბოლიასთან არის წარმოდგენილი და ხო არ გვექნება მარგალიტება. ერთი მაქვს ძალიან მაგარი და გაუწევთ, აბა ჩარტეტ ლეპტოპი. Ну, майнс гаушт. Гэмбе არ ვიცით პირველი საფეხბურთო რა არის ხალხო. ჯოგი იძახის შვიდობა, ჯოგი ახსენებს უფა. ჯორიო თათარი. ღმერთს დიდება ჩვენ შვიდობა. აჰა, იცით თუ არა. აი ეს კაცი ახურებს, ანუ რა უნდა? არა, ნუ რამშოლობა აქვს. ყველაფერზე როგორ ახურებს, ბიჭო. ბიჭო, აი ეს სუბიექტი, ეს განავლით სავსე კასრე, ხო? სადაც ეს თამადობს რა სუფრაზე. ყოფილიყო, ხო, რაღაცა თამადა გამოძახებით, სანამ ამ პოლიტიკაში შეძლებოდა, მაგრამ არასვენებს ყაზახეთში უნდა ლიმონადის გატანა რა იქიდან გაზის ჩამოტანა რა და ეგ არის ამის პრობლემა მაგრამ პეტრეც ისკაროშულს უთქვავს ძალიან კაი რამე ხო პოლიტიკური მეტაფორა გაუშვა დავიდა აბა მე თან მკითხულობ რა ვეცი მიდი ძალიან კაი რამე კაია გაუშვა აქ ეს უბრალოდ ეს არჩევნები ხო არ არის რეალურად ხა რაღაც ანგარიში 5-4-ს არავინ არ მოგაგებინებს ამ არჩევნებში ეს არ არის ჰოკეის თამაში ეს არის სუმო აი სუმოისტი გიდგას 200 კილოიანი და უნდა გადააგდო აი ესეთი არჩევნები გააჩერეთ რა ხო და გუბას რა არა სტოპ ჰოკეი ამას ვაფშე დანახი აქ გუბას ძალიან კარგად მოუხდათ ხო მერე რა გადასვლა მარა ჰოკეი ეს ერთ-ერთი ყველაზე ძალის ყველაზე ძალისმიერი და ყველაზე ხულიგნური სპორტია ჩვენ ის ვერ შეამჩნიეთ ეთყობა რუსულ კანონზე ლაპარაკობს ეს ვაჟბატონ პეტრესის მაგრამ ჰოკეის ამბობს აა ხო მარა მართლა არა არც ჰოკეი აქვს იმია პოლერა მიკროფონი არც ჰოკეი აქვს ანახი არც ჰოკეი რო იცოდე პეტრე არის ძალიან ძალოვანი სპორტი და ხულიგნური ჰოკეის ტრამატულობა გაცილებით უფრო მეტია ვიდრე სუმოში. ამაში ვარ 100% დარწმუნებული რა. ბარემ, ელენე შეიძლება არ გაუშვათ, გაუშვა, მაგრამ კარგია, თინა მინდა რომ ტაივანის აგენტი? ხო, ტაივანის აგენტი. რა თქმა უნდა, არ ვაპირებ დავემორჩილო არც ერთი დღით ამ რუსულ კანონს. მე ამ პროცესს დავარქვი პირობითად. Catch me if you can, როგორც ცნობილია. ეხა მაგას მეტაფორებში ვართ რა, იმას სპორტის ამაში. აბა თუ გახსოვთ, catch me if you can, ვინ დაწერა და ვინ დაიჭირეს ძალიან მალე. ვინ დაწერა? აბა ვინ დაწერა? ავტორი ვინ არის? ფრენკ ნეილ ჯუნიორი. Catch me if you can, გასაგებია სპილბერგის ფილმიდან არის. მელია? არა. კინო პროდიუსერი იყო ერთ-ერთი. ეხაც ცემეს, ბატონო. ა არჩეული შვილი. კი ბატონო, გუკარჩეული. რა არ ვიცოდი. არ გახსოვთ გუკარჩეული შვილი? ამ მეწავედი რა ირუინჯი ტალბერგთან. ა გუკარჩეული შვილი რომელიც დაგვითა და ბინები მოპარა ხალხს და აკავეს ფორმალური დირექტორი, რომელიც დაკავების უფლებას ჰქონდათ, გოგონა და დაიჭირეს მერე ესეც. როგორც სანამ დაიჭერდნენ, გაიქცა შველივით რა. და პოლიციას დაუწერა catch me if you can. ამ სიტყვის გამოყენება, ამ სიტყვის გამოყენება ამ ფილმების ფილმიდან ამ სიტყვის გამოყენება ჩვენ სოციალურ პრაქტიკაში არც ისე კარგად არის დაცული. არც ისე კარგად არის დაცული. არა, მე ეს მაინტერესებდა, იმიტომ რომ აქ ხო ინტონაცია არის კითხება და მართლა რას ამბობს ელენე ხოშტარია, აგერ ნაც მოძრაობაზე და ზოგადად ვისაუბროთ ასევე დღევანდელ იმ გაერთიანებაზე ქარტიაზე. ქარტიაში მარ ფანჩატურის ის რო არის ფანჩატური პრო განსაკუთრებული რეინკარნაცია. განსაკუთრებული რეინკარნაცია, ხო? გაუშლიაკა. აქ ვერ გავაიონის აგენტი. არ უნდა მოვიდეს არც ერთ კონფიგურაციაში. იქნება ეს ყოფილი, მე ვიქნები, მოქმედი, თუ მიხეილ სააკაშვილზე ლაპარაკი, ის დღეს ციხეში არის. მის მოbrunებაზე ლაპარაკი კატეგორიულად არა, ამაზე არავინ არ საუბრობს. ამიტომ ჩვენ საზოგადოების შიშებს უნდა გვპასუხოთ, მაგრამ ხელოვნური დასმა საკითხის რო თითქოს აი თავარი საკითხი არის თინა ბოკუჩავა რომელ სიაში იქნება ასე არ დგას საკითხი ვერ გავიგე რა თქვა ანუ ნაციონალურ ეს თითქოს მათი ხალხის ნათქვა მი გაიმეორა და მერე ამის მე არ გაიმეორა მე ამ შეცდა და გოგა ანუ გაანეიტრალა ეს ნათქვა მით ვარო ნაციონალურ მოძრაობა არ უნდა მოვიდეს არა ჯერ ვითომ გაანეიტრალა მაგრამ სად რომელ სიაში ეწერები არ ნაციონალური მოძრაობის წერები მაგას მნიშვნელობა არ აქვს როგორ ზუსტად მაგაშია საქმე რომ სიაში თუ გიწერიათ ნაციონალური და მიხეილ სააკაშვილი ამაზე თანახმა იქნება რომ ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტია წარმოდგენილი იყოს ორი კაცით ამ გაერთიანებაში იაგოს კი არა და იაგოს კი არა გირჩი მეტი თავისუფლება გირჩი ცოტანე კობერიძეს კონდეს თქვა უფრო მეტი კი როგორც გვატყუებს ჯაფარიძე ზურა რომ 80 კაციანის სია რო იყოსო 10 კაცსაც თანახმარიო ნაც მოძრაობა
ხდები რადგანწყვილია. ან გვაშტერებს, ან მაგი მაგრა დააშტერებს და ძალაუნებურად გვაშტერებს რა. ჩვენ წარმოგვიდგენენ ასოცირება კეზერას მაყოთით და რქებით რვა წვევი აქვს. არა, ნაციონალურ მოძრაობან მიშას მთელი ვარდების რევოლუციის პრინციპი ის იყო, რომ მაშინ მოაზრებული იყო ზურაბ შვანია, რომელსაც სადავები ხელთ უნდა აიღო. მიშა სააკაშვილმა ეს დრო იხელთა და ყველაფერი გააკეთა, რათა თქვათ მოეხდინა რა ვქო ძალაუფლების უზურპაცია. მიშა სააკაშვილი არის ადამიანი, რომელიც ძალაუფლებას რო ხედავს, გიჟდება. მე არ მომდის ეგეთი მეტაფორა, რა შეიძლება შეადარო. და მიშა სააკაშვილი დაუთმობს ცოტნე კომენტარს. მია რა ცნობილი გექნება ნახი. კი ბატონო. გელი რო ცხრებს პირდება ტრიბუნიდან, რომ ამირჩიეთ და რო ამირჩიოთ ვეგეტარიანელი გავხდებიო რა ეგ დაპირება რა რო აი ნაცები იმას ისევ გაიწევიან ბოლომდე და არა ვაფშე არ იქნებიან მარტო განათლების სამინისტროს ჩაიბარებენ ხოლმე გარემოს არაფერი არ უნდა თუმცა გარემოს დაცვაში მეწევები შედიან და მაინც არ შეიძლება მოდი ნინო დოლიძე გავუშვათ რა სამართლიანი არჩევნების დირექტორია ეგეც წოდებული NGO-ს გავუშვით დასნიშნავს ჩვენ თქვით რომ არადემოკრატიულ კანონს და არაკონსტიტუციურ კანონს არ დავემორჩილებით, იმიტომ რომ ეს არის სწორი ნაბიჯი. ეს რომ იყოს დემოკრატიული კანონი, ჩვენ პირიქით კანონის უზენაესობას ვიცავთ და ეს არის თავარი ამოსავალი წერტილი ჩვენი მუშაობის, მაგრამ ეს კანონი არც დემოკრატიულია, არც კონსტიტუციურია, ჩვენი ქვეყნის ასე ვთქვათ მომავლის წინააღმდეგ არის. ქონებას რო არა, მაგას თავი დავანუტიქს, ბოდუ არის. ქონებას რო დააყადაღებს, საგანსახად, ხო? და ანგარიშებს დააყადაღებს და უძრამოძრავ ქონებას მანქანები რაც არის გაფორმებული, ანუ რა მოხდება? უბრალოდ რა მაინტერესებს, რომ კარგი, ესენი არ დაემორჩილებიან. დონორები, რომელიც აი NDI-ში, MNDI-ში და ვიღაცები, ამერიკელები ან შვედები გადაიხდიან ფულს იმ ორგანიზაციებში, რომლებიც ქართულ კანონს არ ემორჩილებიან. ანუ აი ესე ღიად წავლენ აი ესე რევოლუციის მოწყობაზე თავიანთი ბიუჯეტი და აეგრეა. ის გეგმა ხო გააძრეს, რომ უცხოეთში გადაურეგისტრირდებითო და ეგ არ არის გამოსავალი. ეგ გამოსავალი არ არ ეგ გამოსავალი არ არის, ეგ არის ხო ანუ მე ამ ყოველ შემთხვევაში რომ აი ეხა მოხდა ლუსტრაციამ, თუ ძალიან დიდი ხანია უკვე ლუსტრაციამ მოხდარი არის, მაგრამ ანუ მართლა რა უნდა დაერქვას მაკროს არ ვიცი, ანუ ტიპები რომლებიც ამბობენ რომ ჩვენთვის სტიგმა არის, რომ უცხო ინტერესების გამტარი დაგვერქვას, მზად არია რომ უცხო ქვეყნებიდან რეგისტრირდნენ იმის გამო, რომ არ გამხილონ თავიანთი ხარჯები, ბიჭო. ხო, მეტი სიგიჟე რა გინდა მართლა, რომ მარტო გამჭირვალობაზე აქვს პრობლემა და არაფერს ხვაზე. ხო, მოდი ვილაპარაკოთ კარტიაზე. კარტიაზე კაი სალაპარაკოა. ესე იგი, მე მაგალითად ნახე კარტიაში ბესელიას სახელი და გვარი. ძალიან დიდი ძალა ბესელია, ეკა უდიდესი ძალა არის, მაგრამ მაგ შეკითხვა ნაცმოძრაობასთან. ბესელიას აბრალებდით და იმასთან ჩერგოს ქმრის პარტია რო არის, ხედავ როგორ გამიწარდა ბოკერიასთან. ბესელიას აბრალებდით, რომ ფული აქვს აღებული ეგრეთ წოდებული პოლიპატიმების შედგენაში და გამოუშვა შკრილნიკოვიო რუსის აგენტიო, ფული აქვს რუსებისგან აღებული. ბიჭო, სამას აბრალებდნენ რომ რუსეთის აგენტი არის. ეგ გასაგები. არა, ძალიან ხო, კი ბატონო. ისე ძალიან შენიშმა იყო, ანუ ისე ბატალი. აა სალომეს ვაფშე ნამუსი აღარ არის, ხო? არა, სალომეს კამპანია რო იყო, მე მახსოვს, ესე იგი, საიდან დაიწყო რა? პირველი იყო მისი თუ არ ვცდები წიგნი თუ სტატია თუ ამონარიდი, რაც ის ლაპარაკობდა მაგვისტოს ომზე. ომთან დაკავშირებით. ხო, მაგრამ ეს იყო წყარო რეფერენსი იქიდან, რომ ეს სადაც ამბობს, რომ ეს ძინარის ფინვალი დაეთახმა იმის დასკვნა და ტალიავინის დასკვნას და ტალიავინის დასკვნა რა იყო კიდე, ხო? მოკლედ სალომეზე აიწია ისეთი კამპანია, რაც არის დღეს. რო დაუძახე მონა, ესროლე კვერცხი, და შეიმინგე და ასე შემდეგ. ზუსტად იგივე. მე მახსოვს ახლა ოპოზიციონერი ლიდერები როგორ ლაპარაკობდნენ, რომ ეს არის საბოლოო გარუსება რა. საბოლოო და ეხა ყველაზე დიდ პროდასალურ გაერთიანებას უნდა ჩაუდგეს ხო სათავეში ნუ ხო და მე მაინტერესებს ეს გაერთიანება კაი დაუშვათ ჩაუდგეს სიები როგორ შედგება ერთიანი სიები იქნება თუ სამი ოპოზიციური პარტია რომელიც აი ამ ქარტის წერებს ესე მგონია დაუჯერებს ისინი ხო საუბრობენ რომ ჩვენ გვაქვს ორი გამოცდილება და ორი სცენარი ერთი არის უნგრული
სადაც. ისინი არა, ამას შენ საუბრობ უკაცრავად. მაგადგან არ გამიგე. არა, ისინი საუბრობენ, კი, სადაც ორბანს გაუერთიანებული ოპოზიცია და ცალსახად ორბანმა დაამარცხა ეს გაერთიანებული ოპოზიცია. მეორე ეს არის პოლონეთის кейსი და მაგალითი და პრაქტიკა, სადაც რამოდენიმე ცენტრი იყო. თუმცა პოლონეთში ესე ცალსახა არ არის და იქ კიდე პრობლემებია სხვადასხვა მიმართულებით. მე რამდენადაც ვიცი, სასამართლო და პროკურატურა არის კანონი და სამართლის და ასევე ყველა პარტიამ 40% არც ერთი პარტია არ გადაცდენილა. არა, რა თქმა უნდა. აი ხა ჩვენ რომ ვიმშელოთ და წავყვეთ, ხო? შენ როგორ გონია ერთი დიდი გაერთიანებით, სადაც პრობლემა ის იქნება, რომ ნაცების სრული ტვირთი გადავა ყველაზე თანაბრად. და მეორე, რამოდენიმე ცენტრის შექმნის იდეა და რამოდენიმე ცენტრი როგორ უნდა იყოს? ნაცები ერთი და მასთან აფილირებული პარტიები, უბაზი და ვიღაცები. თუ იქ შევა ახალი, მაშინ რა აზრი ქონდა ახლის გაკეთებას, ხო? ხო, ბუნებრივია. ანუ მან არ უნდა შევიდეს. ახალი იქნება ცალკე ცენტრი, ხო? ხო. რომელიც უნდა ახალი ცალკე ცენტრი, ბოდიში რა, ვერ გავიგე. ახალი იქნება რატო უნდა იყოს ცენტრი? ცალკე ერთ-ერთი ნაცია იგივე ახალი და რა აზრი აქვს? მაშინ თუ გაერთიან და რაღაზე დაიშალა. ხო, არის ახალი შეცა რა აზრი. მაგას გეკითხები, ყველა ლოგიკით ახალი უნდა იყოს ცალკე და არ იყოს გაერთიანებული ნაციონალური მოძრაობა. ეგ სხვა საკითხება და თუ რა თქმა უნდა რომ კოლექტიური ნაციები არიან შევთავაზეთ მაგაზე, მაგრამ თუ ესენი წავიდნენ სამი ოპოზიციური ცენტრის არსებობაზე ან ორი ოპოზიციური ცენტრის მაგალითად, ხო? ახალი არ უნდა გაერთიანდეს არც ერთი ლოგიკით ნაცებთან. ახალი შეიძლება იყოს ლელოსთან. ვიცი და მაგარი ამოცანა. რომ ნავი რო არის მდინარეზე და გელი რო არის, კრავი და და რა უნდა გადაიყვანოს უსაფრთხო. ხო. და როგორ უნდა გადაიყვანოს უსაფრთხოდ და არის მანდ რაღაც ვარიანტი, მაგრამ ამ შემთხვევაში ერთმანეთს ისე დაჭამენ. თივა მაგალითად არ ჭამს გელს. კაი, ლელოვისთან უნდა გაერთიანდეს. ებიაჩებდნენ თამარს. არა, თუ გაერთიანდება რეალურად ვისთან უნდა გაერთიანდეს? მე მგონი უნდა გაერთიანდეს გიჩთან ვერ ერთიანდება ლელო. ნუ გიჩი უფრო იქით ერთიანდება ნაცებთან. ისინი ნაცებთან. მე მგონი ახალთან საწება. ხო და ახალთან უნდა გაერთიანდეს. გახარიასად უნდა იყოს. გახარია ცალკე უნდა იყოს. კიდე პროკოსური ცერკა. ცალკე? ხო, ცალკე და უნდა გაუერთიანდეს ბესელი. მე მაინც გონია რომ ერთიანი ისია იქნება და ესე იგი მე გონია რომ ამათ ცეცი და ბოხარში რა ხომარ და როგორ ეცდებიან დავაგებას რომ პრო დასავლური ოპოზიცია და რუსეთუმე აი ჩვენ და ალბათ გააკეთეთ არჩევანი ამორშო ჩვენ ხო აბარკონდა ნარატივი მე გონია რომ იქნება იმიტომ რომ ბოდიში იმიტომ რომ მაგალითად გახარიას არ შესვლის მიზანი რაც არის ის არის მე მესამე ზალა ვარ მე ისინი არა ვარ მე მესამე ზალა ვარ ამიტომ თუ მესამე ზალაც გინდა თუ ვიღაცას აგერ ხლიზნება ნაცებში და მე ვარავგე ერთიანი სია იქნება და არა არა ერთიანი შეიძლება არ იყოს არა ბაჩო მეგრე თქვა მე ხო და ერთიანი სია იქნება ერთიან სიაში გახარია და ნაცები არ გახარიაში არის გახარია დარჩება როგორც მე მესამე ზალა ვარ ლელო და ნაცები არა თქო არა არა ვარტიანი არ გამოდის ლელო ნაცები და ახალი ერთად იქნება ხო ну რა ვიცი რა აი ჩვენ იმ დრო ან ეს კოალიცია ექნება იმისთვის რომ აქ დგავართ ყველა ვისაც ამ ქვეყნის პროევროპული ბედიგო ადამიანებს პატური სიტუაცია გესმის ეგ ყველაფერი არის კი მაგრამ ბიჭო ეხა აბარ მოიცაში ვიდიხება იმას ჩვენცი რაზო საუბრობთ ახალი რო შეიქმნა ნიკა გვარამია სრული სერიოზულობით გამოდიოდა და კარც წარსულზე არ ულაპარაკოთ და არ გავახსოვთ თქვენი ნაცი არ უაროდა მოდი ეხა აკუბარდია და გეძბახიანის დიალოგი არის ოპოზიციაზე და ამდენს ულაპარაკოთ ჩვენზე 100 ჯერჭვიანი ხალხი აჯერტია ხახს ნამდვილი აქვს და მოუშვი ამას დავამთავრე იმიტომ რომ ანუ აქ თემას დაძრავენ ეგრე რომ ჩვენ ნაცებთან კი არ ვერთიანდები ჩვენ ვერთიანდებით ყველასთან ვინც პროევროპულ კურს გულ შემატკივროს ეგ იქნება მთავარი სლოგანი აი გაუშვათ აბა ერთი ეს აკუბარდია და ძელბახია მაგრამ რამდენი პარტია არაცეს ხელს ხო გახარიას პარტია არაცეს გირჩი არაცეს ლეიბორისტები არაცეს ესე გარანტი ერთიერო პირველ ნიშნად სიგნალი ეს არის რომ საქართველოს ოპოზიციური პარტიები არ არიან ერთიანი ამ ფორმატმა ეს მოდი ასე ვთქვი, წყალგამყოფი დაგვანახა, ხო? ანუ გზასაყარზე, სადაც ჩვენ ერთად უნდა ვიყოთ, რაც ამ ახალგაზრდობამ ყველა გაერთიანა, ეხლა ჩვენ ამ ფორმატით უკვე ცოტა გავყავით, არა? ესე იგი, ნაწილი პარტიების დარჩა მიღმა ამ ქარტიაზე შინაარს ევეთახვით მახელს არ ვაწერთ, ეს განცხადება არ მესმის, არ მესმის საერთოდ რატო გეთქვა? და ის პარტიები რომლებიც ხელს აწერენ ესე რაღაცა ჩვენ ვართ გარანტორები ევროპული ასე ვთქვათ. გამოდის რომ ის პარტიები ვინც არ აწერენ ხელს
თამაშ გარეშე რჩებიან, ხო ასე? ანუ ისინი რომ შეიქმნას კოალიცია, ვერ მოხვდებიან კოალიციაში. ხო. ანუ ხელოვნური ყალგამყოფი გაკეთდა. ხო, აი, და დაუჩივლია. ამას საერთოდ გაერთიანება ეჭქვეს დააყენა. გელბახიანი. გელბახიანი სხვა შორის ამასიათ მოусმინე გუბაზა როგორ არეკლამებს გელბახიანის ისე რომ საუკეთესო კონსტიტუციონალისტი არ და ჩარტეთო სადრო ჩარტეთო მამუკა ხაზარაძე გაუშვა გაუშვა აიგაცია ხაზარაძე გაუშვა ამიტომ მე ყველა ეთერში ვიმეორებ მათ გასაგონად რომ ეს ხელისუფლება შეიცვლება შეიცვლება საქართველოს უარეს გომარეობაში ყოფილა ეს ყველაფერი შეიცვლება და კანონის წერის სიმკაცრით მათ მოეთხოვებათ პასუხი კანონებს ახალი სასამართლოს პირობებში და ახალი პროკურატურის პირობებში აუცილებლად ის აკელა პრამახნულსა შაკალი რო სუტეკს შეიცვლება შეიცვლება სუტეკა აკუ ბებერი შაკალი ხო მაგრამ რატო არ ილაპარაკა რა ფორმატით აპირებს შეცვლას ანუ მისთან ერთად ხო 12 პროექტი კიდე მოქმედებაში ყავს 12 რიცხვის საკრალიზაციას რო აკეთებდა ხო 12-ის რო ყველაფერი 12, იმიტომ რომ ეს ინსპირაცია 12 მოციქულიდან მოდის, 12 ბორდის თავმჯდომარე გვექნება, 12 აგიტატორი, 12 სამინისტრო. თემა ქონდა მან დამოხსნილი, მე მგონი, იმიტომ რომ ანაკლიაში უნდა გაახსენო ამას ფასიანი ტუალეტი. მეტი არა. და იცი რა მაინტერესებს, რატო არ ილაპარაკებს? თვითონ საბაბუაძე ხო ამბობდა ხა, რაც უნდა რეალურად, კი არა, რაც უნდა სურვილი გინდოს, ხა ლელო ვერ შეცვლის, ვერაფერს ვერ აიტებს. ხო, მაგრამ ხუთთან ერთად. სხვებთან ერთად აპირებენ. კი, რა თქმა უნდა. აი, ახალთან ერთად აპირებენ. ეს და ეს თაღლითი და ის თაღლითი ნიკა გვარამია იქნება ერთად და ერთად გააკეთებენ საქმეს, ძალიან სერიოზულ საქმეს გააკეთებენ და კიდე თქვა მოკაცო ანაკლიას ამერიკელებს ვაკეთებინებ და იმ ამერიკელებს ვაფშე არ უნდათ ანაკლის გაკეთება, მათ ეკონომიკური ინტერესების საწინააღმდეგო იყო. აწვალა ეს ჩვენი ქვეყანა, აწვალა ხარა გამოსცანცლა ხანრის რა დააპირა. მე რაღაც კონგლომერატი მონახა ყაზახების, რომლებსაც რუსებში ჰქონდათ აეროპორტის შენებლობის ლიცენზია, ხტები იქ როგორ იყო გადაბული ეგეც, ნუ არ გამოუვიდა იქით გადავარდა, მაგრამ არა და ბოლოს როგორ თაღლითები ჩაიხსნენ, ახლა თქო რა გააგდეს, გავაგდეთ. ეხა აშენდება ძალიან მალე და იქ უნდა გაახსენო ფასიანი ტუალეტი. ჩო კაცი არის რომელმაც რეალურად ანაკლი სპორტის შენებლობა გაგვიჩერა. კი ბატონო, დააყოვნა. ისევ იმიტომ რომ თავისი ხანდაზმული თაღლითური სქემებით ცდილობდა ამის გაკეთებას. არ დაგვაძოს გვატყუებდა ბიჭო გვატყუებდა რომ ამერიკული კომპანია დაწყებულია უკვეო დაწყებულია სამუშაოები ამბები გვატყუა მერე ნუ ლელო და ამბები და ჩემი საყვარელი ის იყო ამისი ერთ-ერთი დაინიცირებული და დაორგანიზებული პრეს კონფერენცია სადაც დაფაზე ფლომასტერით ხატავდა რომ კობი გუდაურს დამაკავშირებელი გზაკეთებოდა მხოლოდ იმიტომ რომ რუსის ტანკები შემოსულიყვნენ მარტივად იქიდან გახსოვთ ანუ ამ კაცზე ხო ამას მაგ მიახშოვო რაღაცაა რომ არ გაუხსენოთ აი მაგ კაცზე თურმე ტუნელით მოდის ტანკი და აქ რო არის 40 კილომეტრში ეგ ტანკი არაფერი არ არის თურმე გამურა ჯაფარი არა ცოდნე კომპერიძე მინდა რომ გაუშვით მეგობრებო გეხვეწები ძალიან კარგია კუტაბიჭი გაუშვით მომოვიდეთ ხა ყველანაირად არჩევნებზე რა რაც აშინეთ ის უნდა გავავრცელოთ აშინეთ ხალხი არის ქუჩაში და პროცესია და ამ პროცესში ერთმანეთი გავიცანით და ის ხალის ის მეალფერნევა რაც არის ეს ქართოსტენის სახეს უფრო მარტივად დაнахებს და ამიტომ ეს აგიზენ ეს უნდა არ შეწყდო და გავავრცელოთ რათა ჩვენ არჩევნა კონდეს მოდიბა თუნდაც ვაკოფოთ ჩვენ საპასუხო რეჟიმში თუნდაც რომ ეს პასუხი იყოს დახვედრები და ჩხუბი არა გამაგნიშნულობა ეს ფრონტი დამიანიშნეთ მას სისტემაზე და ეს ბოლომდე უნდა გამოიყენოთ და ჩავაჭიროთ და ჩავაჭიროთ რაც მუშაობთ მაზე, წეღალა მოდის ხა ეთერშიც რომ იმათ ფიტას უნდა უყალოთ და ღათა უპირსო ჩვენი საუბარი ჩვენი ენა როგორც აი ენი ეგ გახსოვთ ვინ თქვა? ისინი ჰუნებითა და ეტლებითა იგი უგულაო იგი უკოლდ უგულაო ან კარჩ ჩვენო ენით დაკოდილის იმას ვაწვევით ხო რა ფიტასო დამარტყავენო მე ენას შემოძიალებოდა დებატებში ჯიბეში ჩასმა და ამბები ხო არ ვიცი რა თქმა უნდა ეს არანაირი შეკვეთილი ცემა არ იყო და იყო ამის პასთან ოკა მაგრამ ერთი წუთი ყველაფერი მაგას მიანიშნა ერთი წუთი რომ და დაუშვათ რომ ამასო ადამიანი ვერცე ქუჩის მიწის აღარ არის. აი, ნამა. არა, არ ვარ მართალი, მაგრამ ეს ყველაფერს ვაპარებს აგერ ერთიან სიაზე. რა, ვინ ლაპარაკობს? ცხალია. ა, ცხალია? ხო, ეხლავე, ეხლავე ერთი. უბაზი ხედავ, ერთი ეხლავე, ოპა, დავიდა.
პოლიტიკოს აქვს თავისი საშინაო დავალებები, რამდენ მანდატს ავიღებ, ფრაქცია მეყოლება თუ არა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. 76 ხმა აქვს ასაღები ოპოზიციას მანდატი რომ გახდეს მოიგოს არჩევნები. 75 პლუს 1. უფრო მეც მე ვანგარიშობ რომ ერთიან სიას შეუძლია 80-85 ხმა იყოს ძალიან ცუდი მუშაობის პირობებში თუ საშუალო სისულელებს ჩაიდენს ოპოზიცია დიდ გრანდიოზულ სისულელ თუ არ ჩაიდენს ხო? ანუ საიდან დათვალა 80 კაცი? და რა? არა, ჩვენ ერთიან სია, კი ბატონო, ოკეი. ამას უნდა თავისი ადგილი ხახო ამ ერთიან სიაში, მაგრამ მე მგონი გუბას შენ ერთი გალახვა უნდა გაილახო რა. ისე შენ ესე ვერ მოხდები. ერთი მაგარი უნდა გჟეჟონ სიფაჩი. ან შეიძლება დადგა და ინსცენირება მოაწყო, რომ შენც დაგკვდნენ. პარლამენტში ხო წაუანწკლეს. ხო და აღარ დადის იმის მერე. მე ის თქვა მინდა, იცი რომ ესე არ გამოვა შენ ვაკაცები ცემეს ყველანი და შენ ესე უცემარი დადიხარ და ან დაგიძმაო, ან რავი თავი შეუშვირია რაღაცა ქენი. ცემის გარეშე ეგეთი პირობა რო დაუსვას მიშამ. კაი ბიჭი ხარ, მაგრამ სანამ არ ქცევი. მერე იყვის მომ ელიას ნაცემი ხო არ უკვეო. კადრები არ არსებობს. ო, კადრები არ, მაგრამ ხმა ხო არსებობს. ხმაც არ არსებობს. არსებობს. აი, კაცანის ხმა ისეთი ისმის ძმაო. ეგ შარვალი გამეხაო. იგი. გუბას მე გეუბნები შენ რო ერთი კაი აქ სერიოზული სინიაკის გარეშე არ გამოვა. ეგ შეცია ჩაწერა. თუ გინდა ჩაწერენ მეოთხე. როგორც მელი ამოთხრა წადიშვილო ჩამეო, ეგ უნდა შეასრულოს. ისე სხვათა ღირსი არ არის მე-80-ზე ჩაწერონ. ხო იძახეს 85 კაცი გავაო. მე-80-ზე ჩაწერონ და მე იყოს ეს. აბა ზურა ჯაფარიძე აგერ. ბატონი ზურა ჯაფარიძე არის. ესეც გაერთიანებაზე დრო საინტერესო თემაა. ხო, იმიტომ ეს სულ გადახტილები არიან სულ. ხო. მიშას იდეებით შეპყრობილები არიან. უნდა ნახო. ზურა ჯაფარიძე, ბატონი ზურა ჯაფარიძე გაუშვით. ხო, მე გამიხარდება თუ ეს იქნება ერთიანი დიდი ფრონტი უსული რეჟიმის წინააღმდეგ და ივანიშვილის წინააღმდეგ, თუ ეს არ გამოვიდა და რაღაც სხვა კონფლიქტზე შეფთავდა, რაზეც შეფთავდებით, საბოლოო ჯამში ისე დავაგებდა ბრძოლას, მაგრამ ეგისმე შემთხვევაში ეს იქნება არსებულ რეალობაში, რაზეც შესაძლებელი იქნება კონსენსუსის მიღწევა, საუკეთესო კონფიგურაცია, რომ უსული რეჟიმი დამარცხდეს და აქედან კიდე გავლენა ფარწაიოს ანტირუსული, ანტიივანიშვილისური ხმები და შესაბამისი მანდატები. ესა მისტერ პუპი ბათოლი. ვერ გავიგე, აბა. ერთიანი სია მინდაო ჩვენო მართ. ვარ იქნება ერთი სიანიო, ერთიანიო რაღაცა კლასტერებად ისე იყოს დაყოფილიო, რომ ისეთ კლასტერს არ მისცეს ხმა ხალხმაო, რომელიც 5%-ს ვერ გადააკეთებს და დაიკარგოს. ჩვენ მახალ ბათოლი არ იცით? ვინ არის? არ ვიცი რაღაცა. ანუ ეგ ექნებათ რა, რომ ყველანაირად. რამდენი? მაშინ ბევრი გამოდის და იგივეა ცაცაკი გასვლა. ბევრი როგორ გამოდის? ანუ შეკრავენ რაღაც ჯგუფებს, რომელსაც მაგალითად აი ლელო არის, ვთქვათ, მიჯნაზე ხო, 3-დან 5%-ამდე არის. და კიდე ვის დაუმატებენ? და ლელოს დაუმატებენ ვიღაცას, რომელსაც ასევე ესე აქვს. და რამდენს აიღებს? 6, კი ბატონო. მაგრამ მე 6, 6 და 10, ჰა, მაქსიმუმ. არა, მარტო ვერ ხვდები, აი ის დებილი რო არის, რა ქვია ის. ვიყავთ, ნუ ყველა დებილია, თქო მე, მაგრამ აი ეს ინფანტილური გირჩი რო არის. აი კი არა. ცოდი გიჩი, აი ბოროტი ტრაკის მიშველები. ესენი ხო ვიღაცას უნდა მიეტმასნა. ხო, აბა. უნდა ნაცებს რომ მიეტმასნა, ხო? მოდი პირდაპირ თქვა, ნაცები ამით რამეს იგებენ? ვერაფერს. კარგავენ სიაში ადგილს. კი ბატონო. ნაცამომჩეველი მიჩემს ახლა ზურა გირჩი ჯაფაძის. ხო არ მიჩემს? რეალურად ახლა ზურა გირჩი და დროა. ნაცთან უნდა ნაცთან. ახლა ზურა გირჩი და დროა თუ გაერთიანდა და ესენი შეუერთდნენ ნაცებს. ნაცებიდან წამოსულები არ არის, აა. აი კა ის რო არის კიდე იმა შავკანიანმა რომ მოუგო ჩვენმაც. ოგბონუჯუმ. ოგბონუჯუმ ის ვაშაძე. ხო. ვაშაძე ვის უნდა შეეტეროს? ვისაც შეფეხებათ უნდა ვაშაძე. ვაშაძის გამო აა რახან მაგაერტიანებაში ვაშაძეაო, მაშინ შემოხაზაო. პირიქით, ნუ დაგრუზოს ხო ვიღაცა. და მოდი ესე თქვა, ფულს ვინც იხდის? ეგრე არ არის, თმაო. მაგუც იხდის კეზერა. მიშასაც კი აღარა აქვს ფული. დარწმუნებულიო. კაი და იმას უნდა. კეზერა რო ეტყვი, რო ნახავს ამას. აი ეს ხო იტყვის რომ მე ჩემი ხუთი კაცით ჩამსვიდა. რაზე უნდა ჩაქვა ხო და ხო იტყვის? აზე უნდა გადახარჯო ფული. რისი მომტანი ხარ? და ჩემი დედაცვალიო არ ეტყვის? კი ბატონო. კი, მაგრამ ესენი ეტყვა ჩვენ ვართ იმ ილუზიის მომტანი, რომ მარტო ნაცები არ არიან ამ გაერთიანებაში. ვინ ეტყვის? ვინ ეტყვის მაგას? ვაშაძე, აა კეზერა ლოხი კია, ფორმულა წვენებს. ბიჭო, ფორმა, ან კეზერა. ეგეთი ლოხი არ არის. არ ვიცი რა სიხშირით გადის, მაგრამ
ტაბლიაშვილის გადაცემას უფინანსებს დღემდე და ეხლა შენ მეუბნები რომ დროა და ისო შეუსრულებს ბაჭოს იდეა არ არის ბაჭოს პოზიცია არ არის ილუზიაში მაყოთ მოიტა არა ბაჭოს პოზიცია არ არის იცი რომ ნახე სიმრავლე ერთი რო აი ამდენი მე ჩემს პარტიას და ისიც ჩემს ზაგერ ალიხანოვიჩი და რა პრობლემა ხო ხები გავიგე მარა ნუ ეხა მაინც ვაშაძე ნუ ცნობები საერთოდ მაინც არის კარა ბიჭო ვიღაცა არა ეგეთ დებილი არ არის სირი არ არის ის ბოდიშაც სწოს როავობს კეზერა დებილი არის შეიძლება მარა ვაშაძეს ხო იცნობ ძალიან კარგად და რო კვლევას მაინც არ ჩაატარებს ვაშაძეს რა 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 რეიტინგია კაცო არ არსებულია ვაშაძე არ არსებობს თვითონ პარლამენტის შენობაში არ არსებობს გარბის ეშინია ისინი იცემებიან მაინც ვიღაცეები რომ იცემეს რა მაგას ის მენაპირე ის ჯობია აქ ქვია იმას ერისთავი ერისთავი რო ჩასვა სიაში ვაშაძეს არ ჯობია ხალხო ნუ გახარმოლა ბანჯი რო ჯობია და გახარიავის გაერთიანდება გახარია გახარია მესამე გზად მიდის ბესელიასთან გეუნები მე გახარეს ანუ რა მკვლევას არ ჩაატარებს და არ გაზომავს რომ 2-3% არის მისი მაქსიმუმი. იქამდე იქნება ის რომ მე ახალ მესამეძალად იქნებ ვიღაცა მიმიღოს ორა. კაი მეგობრებო, მაგაზე ჩვენ ბევრი დრო გვექნება სალაპარაკოთ. ჩვენ დღეს ამით მოურჩეთ. რაღაცა მკითხაობას ნიშნავს, არაფერი არ გამოუვა და ერთმანეთს დაჭამენ. არა მე ისე წერეზული ინტერესი მაქვს ხომ? დაჭამენ ერთმანეთს გური რა. აი ძალიან მალე ნახავშენ რომ დაუჭებათ ერთმანეთს დედის გინებას. აი სულ მალე რა. მოუკლავი დათვის გათხავებაში დაჭამენ როგორც გოიმები და ლუზერები ერთმანეთს და ეგრე იქნება რა. ადამიანი რო იმას ელოდება რომ აგ არიქა ეხა სანქციას დაადებს ამერიკა ვიღაცას და ჩვენ ხო გავიმარჯვებთ, ის არის ჩამოყალიბებული ლუზერი რა. ხოთა შორის LGBT კანონი დაგმო მიშამდა, კაია ეს არ არ იმას გვიქნია გაგუშვი მარ თინა ბოკუჩავას უთქვიამს ახლა არ არის ერთმანეთის წარსულის ძიების დრო და ბიჭო იმაზე რა ქვია სამსახურში რაღაც ყველაზე მარტივ სამსახურზე აყვანაზე რომ მიდიოდე იქ მოგთხოვენ რომ აბა ის ძველი სამსახურები არა არა აბს იყოს რა პატიმრობაში ხო არიყავიან რაღაც პროფესიონალი არა ამას თავისი ეწვის ამათ უნდათ ბიჭო რომ ანუ ჩვენ გაუტაროთ ის რომ ტიპებს ციხებში აუპატ ციხეში აუპატიურობენ ადამიანს თვალთხარიობას ხო უტარებენ ხა ესე ლიცულოვნად რა აი კიდე აი ჩვენ ამას გაგიტარებ ჩვენ ეს გაგიტარებ. კი ბატონო. დიდი მადლობა იმისთვის რომ ვიყურეთ, კარგად ძანდებით. ხვალამდე.